მადლობა პირველ რიგში ჩართვისთვის. ალეკო, ბუნებრივია ვსაუბრობთ გუშინდელ საღამოზე. რასთან მქონდა საქმე და თქვენი აზრით რამ გამოიწვია ხელისუფლების ასეთი გადაწყვეტილებები, რომ დაერღვია ძალიან ბევრი მიმართულებით ადამიანის უფლებები? კუთხეში არიან და რასაკეთებენ თვითონ არიციან. და ვის რადიკალიზმზე ლაპარაკობს კალაძე საერთოდ? ოპოზიციის ლიდერები რო არ ყოფილიყავით იქ, მართლა რადიკალიზაცია მოხდება და ერთი არც ერთი ლიდერი ვერცერთმა ვერ მივახციეთ იქამდე, როდესაც უკვე წყალსასხავდნენ ხალხს. და მინდა გითხრათ, რომ ის წყლის შესხმა უბრალოდ ნოემბერში, რო ციუ წყალს გასხავენ კი არ არის, უზარმაზარი ძალით ხდება. ის რა ურომოქმედია ისეთი ძალა, აი გვერდში მომხდა და თავში ეტყობა, ის არ მომხდა და ძლიუს უნთქავ მარცხენა მხარეს ისე ვარ და არავის არ უსურვებ ამ წყლის ჭავლის მოხვედრას. რა უღმერთობა იყო ის, რაღაცა ერთი 20 კაცი იდგა იქ და მიუშვეს და მიუშვეს ის წყლის ჭავლი. და ჩვენზეც ხომ მე დაუნდობლად იმაშველოდი. ჩვენ რო არ ყოფილიყავით ოპოზიციის ლიდერები, აი სიტყვას გაძლევთ, რომ ქვების წვიმაც მიდიოდა, ღობეებსაც ესროდნენ და ჩვენ და აგინებდნენ და ჩვენ ვაჩერებდით. ჩვენ ვაჩერებდით აქეთ ამ ხარეს ხალხს, რომ მართლა ესკალაცია არ მომხდარიყო. და ნახეთ კიდევაც, რომ ბოლოს დავშალეთ. მე და ნიკამელია ვეძახთით ხალხს და მოუწოდეთ ბოლოს, რომ დაშლილი იყვნენ, იმიტომ რომ მართლა ყველანი უკვე ძალიან ანთებული იყო. და რა მოხდებოდა ღმერთმა უწყინ და ამის მერე გვეუბნებიან ჩვენ, რომ რადიკალები ვარ და რადიკალიზაციას ვახდენდით. რადიკალიზაციას ახდენდნენ თვითონ. სრულიად არასაჭირო ვითარებაში რომ იმას ქნეს, რა ქვია, წყლის ჭავს ასხავდნენ ხალხს, ჟურნალისტებს, არავის რო არინდობდნენ. ერთი რჩევა მინდა ხელისუფლებას მივსე. რაც უფრო ფეხს აითრევენ, რაც უფრო გადაეფარებიან თამარჟვანიას და გაყალბებულ არჩევნებს, უფრო უარესი მოხდება. აი ერთი ამბავი მინდა სალომე გაგახსენოთ. გავრილოვი რო ჩამოათრია და ჩამოათრიეს იმ საღამოს, ჩვენ რას ვითხოვდით ყველანი აღშფოთებულები, როდესაც ვიხილეთ გავრილოვი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე სავარძელში? ვითხოვდით რას, რომ გადადგეს პარლამენტის თავმჯდომარე? ირაკლი კობახიძის გადადგომას ხო ვითხოვდით? მეც ხო არაფერს არ ვითხოვდით. რა გითხრა, ფეხი აითრია, ბაქოში იყო, აბაკუნა ფეხი და თქვა რომ არაფრით არ გადავდგებიო და მეორე დღეს მივიღეთ 20 ივნისის სისხლიანი ამბები, ხო? რამდენი ადამიანი დასახიჭრებას და დაშავებას გადარჩებოდა. ერთი მხრიდანაც, მეორე მხრიდან ხო საერთო დემონსტრატების მხრიდან. და როგორ ჯანჯღარს გადარჩებოდა საქართველო, ხო? ერთი გადაწყვეტილება რომ მიიღოთ, რომ აი გატოტოცებული. საკითხი დგება, როგორ უნდა განიმუხტოს ვითარება და ოპოზიციისთვის დგას ამოცანა, როგორ მიაღწიოს ამ გაცხადებულ მიზნებს. მე ლევანსაც ვკითხე ახლა, ლევან სამუშია ჩვენთან ერთად სტუდიაში ამის შესახებ. როგორ ხედავთ თქვენ მიღწევის გზებს ასეთ ვითარებაში, როდესაც თქვენ თვითონ ვეაღნიშნეთ, რომ რადიკალიზაციაზე სწორედ ხელისუფლება მიდის და არა ოპოზიცია? თუ ხედავთ რესურსს მათთან საუბრის, დიალოგის? ქუჩაში დგომა და კონსტიტუციური ბრძოლა არის ერთადერთი იარაღი, რაც დაგვჭა. სამართლებრივად რა არის? ჯერ სამართლებრივი ამბავი არის არჩევნები თვითონ, ხო? ხალხი მიდის და ხმას აძლევს რომელიღაც პარტიას. ამათ მოადგენენ და რაც არ აწყობდათ გადაყარეს ყველაფერი და თქვენ რო არა, ესე კი არა, ესე იქნება. ანუ შინაარსი გამოაცალეს არჩევნებს. ამის შემდეგ ძალიან მშვიდად და ძალიან წყნარად, როგორც კანონის პატივისცემელმა ხალხმა, წავედით და საოლქოში გავასაჩივრეთ. საოლქოში არც ერთი უბნის გარდა საბურთალოზე არ გადათვალეს არც ერთი. თან იმერთ უბანზეც აღმოჩნდა, რომ ორიანი რომ ეწერა, ორი ხმა, 52 ხმა მქონია. ამის მერე დახურეს და აღარ გადათვალეს. რა რჩება ამ და არ შემიშვეს საერთოდ. ამის შემდეგ წავედით სასამართლოში. სასამართლოში ზის ლევან მურუსიძე. რა სამართალი უნდა ვიპოვოთ ლევან მურუსიძესთან და რა გაგრჩება? აი ვინმე მამიხსნას რა ინსტანცია, რა სამართლებრივი ძალის ხმევა და გზა არის, რომელიც შეიძლება რომ გამოვიყენოთ, რომ სამართალი ვიპოვოთ და ხმები დავიცვათ და აღვადგინოთ და არ ვიყენებთ? აი რა არის, ვინმე მამიხსნას? ქურდებთან საქმის გასარჩევა და არ წავალ ბატონო და აი რა გავაკეთოთ ეხა? და იმას რა ქვია, ქუჩაში დგომა არის ჩვენი კონსტიტუციური უფლება, ხო? და ვდგავართ ამ ქუჩაში და ვაპროტესტებ. ხედავთ რესურს, რომ იგივე საერთაშორისო პარტნიორების შართულობით, თუ კი ხელისუფლება წამოვა იმ რაზეც თქვენ საუბრობთ, აი მაგ პირობებზე სასაუბროთ თუნდაც ამ ხრივ, თუ ხედავთ რესურს, ან როგორ უნდა განიმუხტოს ვითარება? ჩვენ რო ფეხს არ მოვიცვლით, ეს მგონი ნახეს და არავის მაგათი წყლის ჭავლის არეშინია, ნახევარ ჩემი ოფისის ბიჭები თვალებ და ლურჯებულები და დაკოჭლებულები მოვიდნენ, მაგრამ კიდე უფრო საბრძოლო განწყობაზე ვიდრე ვიყავით გუში.
ეს კი ვარ რაღაც ალაგ-ალაგ რაღაცები, მაგრამ პირიქით ეს უფრო მაბრაზებს და ფეხს არ მოიცვლი, ყოველ დღე ვიბრძოლებ იმისთვის, რომ ნორმალური გარემო მივიღო და თამარჯვანი ეს რაღაც უსინდისო ჩაფრენილი ამ სკამს გადადგეს თელცესკოს მაღალი მენეჯმენტი გადადგეს და გამოიცვალოს და მივიღოთ ნორმალური ახალი არჩევნები. ამისთვის ვიბრძოლებთ ქუჩაში, გვაქვს ჩვენ ამის კონსტიტუციური უფლება. ელჩებს რაც შეეხება, არის უზარმაზარი ჩართულობა. ეხლა ოდნავ დამაგვიანდა ეთერ შემოსვლა, იმიტომ რომ შვედეთის ელჩი ველაპარაკებოდი ზუმით, ველაპარაკებოდი ლიტვის ელჩს. მუდმივ ხაზზე არის შეერთებული შტატების საელჩო, ევროკავშირის საელჩო, კი გული უსკდებათ იმათ განსაკუთრებით გუშინდელი ამბები რომ ახეს და ჯაჯგური და გასისხლიანებული ხალხი ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან. არიან ისინი დაინტერესებული ნამდვილად და ძალიან ჩართულები რომ ვითარება განიმუხტოს. ჩვენ ჩვენის ხრივ ამბობთ რომ კი ბატონო ვილაპარაკოთ. მაგრამ ლაპარაკის წინაპირობა არის ის რომ რაღაცა სისულელეებს კი ნუ ბოდავენ რომ 20 უპრეცედენტო რაოდენობის უბნები გადავითვალეთ გვეუბნება კალაძე. და უპრეცედენტოა 30 თურმე. 3800 უბანია საქართველოში და უპრეცედენტო ყოფილა 30. მათემატიკა არიცი რა. თვითონ თუ არიციან ჩვენ ვიცით. ხო და აღიარონ რომ არჩევნები გაყალბდა და დანარჩენზე ვილაპარაკოთ. კი ბატონო, ივილაპარაკოთ, იმიტომ რომ ჩვენ გვიყვარს ქვეყანა და ჩვენ უფრთხილდებით ხალხს მათგან განსხვავებით. და კიდევ ერთხელ ვამბობ, გუშინდელი მაგალითი არ არის ამის დასტური? როდესაც გაცოფებული ნაპერწკლები რო ხალხს რო ცვიოდა და ზოგი ქვას რო დაწვდა და ზოგი არმატურას, ის ხალხი რო გავაჩერეთ. там схобра წამოიყვანეთ და დავცალეთ იქაურობა რომ მართლა უფრო მეტი სისხლი არ დაღლულიყო და საშინელება არ მომხდარიყო და ესევედეკით რომ სპეცრაზმელები არ გაეგლიჯა ზოგიერთს ხო და ჩვენ ვიყვარს ქვეყანა ჩვენ ვიყვარს ეს ხალხი და ჩვენ ვიბრძოლებთ იმისთვის რომ არჩევნებს ერქვას არჩევნები და გქონდეს შინაარსი და არ იყოს ბუტაფორია